პარლამენტის წევრების კავშირი ბიზნესთან შეუთავსებელი საქმიანობა და არადეკლარირებული ქონება, რომელიც დეპუტატები არ ღვევენ კანონს, სულ რამდენიმე წუთში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევის შედეგები და დეპუტატები საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. საპარლამენტო უმრავლესობა კომერციული ბანკების აქციონერებისათვის არაპროფილური საქმიანობის შეზღუდვის თემას უბრუნდება ქართული ოცნების დეპუტატის დავით ჭიჭინაძის ინიციატივა საქმის კურსში. უნდა სარგებლობდნენ თუ არა ქართული კომპანიები 10%-იანი შეღავათებით საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების შეფასებები საქმის კურსში. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას და ამას ბექა ბაციკაძე წარმოგიდგენთ. ბიზნესის პოლიტიკისგან გამიჯვნა სრულ იდიოტიზმად მიმაჩნია PSP-ს დამფუძნებელს, ვინც ამას ამბობს, არის სრულ იდიოტი, განაცხადა კახაუქრიაშვილმა. პარლამენტის წევრი საერთაშორისო პრაქტიკას იხმობს, როდესაც საკანონმდებლო და აღმასრულებელ ხელისუფლებაში წამყვანი ბიზნესმენები მოდიან. აღსანიშნავია, რომ კახაუქრიაშვილი საქართველოს პარლამენტის 51 წევრს შორის ერთ-ერთია, რომლებსაც ბიზნესთან კავშირი აქვთ. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ახალი ანგარიშის მიხედვით კახაბერ ოქრიაშვილი 13 კომპანიას ფლობს. სულ რამდენიმე წუთში კახა ოქრიაშვილი სატელეფონო ხაზზე გამოვა. და ასევე კიდევ ერთი ინფორმაცია, საქართველოს პარლამენტის 51 წევრს აქვს ბიზნესთან კავშირი და შესაბამისად ფლობს წილს სამეწარმეო სუბიექტებში. ამის შესახებ ნათქვამია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანგარიში მიუთითებს, რომ პარლამენტის წევრების არადეკლარირებული ბიზნეს აქტივები და მათ სტატუსთან შეუთავსებელი საქმიანობა პრობლემას წარმოადგენს მე-9 მოწვევის პარლამენტშიც. კვლევაზე, რომელიც პარლამენტის წევრების ბიზნეს კავშირებს შეუთავსებელ საქმიანობას და არადეკლარირებულ ქონებას ეხება, რამდენიმე წუთში სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. ფოთის ინდუსტრიული ზონის 75%-იანი წილი ჩინურ კომპანიაზე გასხვის და ამის შესახებ ცნობილი CNN-ში გამართულ ჩინურ-ქართულ ბიზნეს ფორუმზე გახდა, სადაც ეკონომიკის მინისტრმა გიორგი გახარიამ ხელი მოაწერა შეთანხმებას ფოთის ინდუსტრიული ზონის 75%-იანი წილის ჩინურ კონგლომერატის CEFC-ისთვის გადაცემის შესახებ. ჩვენი აზრით, ასეთი მსხვილი ჩინური კომპანიის გამოჩენა ჩვენს თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში წარმატების მომტანი იქნება, განაცხადა გახარიამ. თბილისში საერთაშორისო ზარების ადგილობრივ ზარებად გარდაქმნის 4 ობიექტი აღმოაჩინეს, კერძოდ ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა თბილისის სხვადასხვა უბანში გამოავლინეს 4 ობიექტი, სადაც განთავსებული იყო ელექტრონული მოწყობილობა, ეგრეთ წოდებული სიმბოქსი, შესაბამისი ტექნიკური აღჭურვილობით, რომლითაც უკანონოდ ხდებოდა საერთაშორისო ზარების ადგილობრივ ზარებად გარდაქმნა. უწყებით ცნობით გამოძიებით დადგინდა, რომ დანაშაულებრივი ჯგუფი, რომლის წევრებიც უცხოეთის მოქალაქეები არიან, ხელოვნურად ცვლიდნენ შემავალი ზარების ტარიფს, რაც მნიშვნელოვნად აზარალებდა როგორც სახელმწიფო ბიუჯეტს, ასევე სატელეფონო კომუნიკაციების სფეროში მომუშავე კომპანიებს. უტენდერო შესყიდვები კარგი არ არის, აღნიშნული განცხადება უმცირესობის წევრებთან შეხვედრისას გენერალური აუდიტორის თანამდებობაზე წარდგენილმა ირაკლი მექობიშვილმა გააკეთა. მექობიშვილმა ხაზი გაუსვა, რომ სახელმწიფო აუდიტი სამსახურის საბიუჯეტო სახსრების ხარჯვის მიზნობრიობასა და მიზანშეწონილობას შეისწავლის. შესყიდვა უნდა იყოს კონკურენციის პრინციპების გათვალისწინებით და ჩატარდეს ტენდერი, განაცხადა მექობიშვილმა. საპარლამენტო უმცირესობის ხდომაზე ოპოზიციონერი დეპუტატების მხრიდან ითქვა, რომ სახელმწიფო შესყიდვების მესამედზე მეტი დაახლოებით 17% ტენდერების გარეშე ხორციელდება. ამასთან ოპოზიციის ინფორმაციით, ქართული ოცნების ყველაზე მსხვილი შემომწირვალეები ის ფიზიკური და იურიდიული პირები არიან, რომლებიც სახელმწიფო შესყიდვების გზით იღებენ სოლიდურ თანხებს. და უბრუნდებით ისევ დღის მთავარ თემას, პარლამენტარების კავშირი ბიზნესთან შეუთავსებელი საქმიანობა და არადეკლარირებული ქონება. გამჭვირვალობა საქართველოს ანგარიშის მიხედვით საქართველოს პარლამენტის 51 წევრს აქვს ბიზნესთან კავშირი და შესაბამისად ფლობს წილს სამეწარმეო სუბიექტებში. აქედან არადეკლარირებული ბიზნეს აქტივები აქვთ პარლამენტის 16 წევრს. ანგარიში მიუთითებს, რომ პარლამენტის წევრების არადეკლარირებული ბიზნეს აქტივები და მათ სტატუსთან შეუთავსებელი საქმიანობა პრობლემას წარმოადგენს მე-9 მოწვევის პარლამენტშიც. მე დეტალს გამჭვირვალობის იურისტი თამარ ტატანაშვილი გვეტყვის. შუადღემშვიდობის ხალბატონ თამარ, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. პირველ რიგში თემას და თქვენს ანგარიშის გამოხმაურება უკვე მოჰყვა. მოდით ვისაუბროთ ფაქტებზე, რომელიც პირველ რიგში დასაწყისის არის კანონთან შეუსაბამოდ, რომელზეც რეაგირება უნდა მოახდინოს პარლამენტის შესაბამისი კომიტეტი.
პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. დიახ, ჩვენი კვლევის საფუძველზე სამი ძირითადი საკითხი გამოიკვეთა, რომელიც პრობლემას წარმოადგენს. პირველი ის, რომ არის პარლამენტის წევრები, რომლებსაც რეესტრის მონაცემების მიხედვით აქვთ შეპესეებში არადეკლარირებული წილები, ანუ წილების საკუთრება არის სახეზე. თუმცა ამასთან შედარებით უფრო მეტ დარღვევას წარმოადგენს ის, რომ პარლამენტის წევრები, პარლამენტის 9 წევრი არის სამეწარმეო სუბიექტის დირექტორის უფლებამოსილების განმახორციელებელი. და ასევე ერთი კომენტარი მოვისმინეთ დიანა ტრაპაიძის დღის ამბებში ბატონი დიმიტრი ხუნდაძე იყო პირდაპირ სატელეფონო ხაზზე, რომელიც ასევე არის დირექტორის მოადგილე ფიქსირებული რეესტრის მონაცემებით. მან თქვა, რომ ასეთი კომპანიას თქოთ წინა საუკუნეში არსებობდა და ამ საუკუნის დასაწყისიდან მის საქმიანობას თუ შეჩერებული საერთოდ გაუქმებული, თუ ვიპოვითო ესეთი პოზიცია ქონდა, რომ წავიდით ერთად მოვნახოთ ეს კომპანია თუ საქმეს. ამ შემთხვევაში, როცა კომპანია უკვე აღარ არის აქტიური, მაშინ მაინც აქვს ვალდებულება პარლამენტარს კანონით, რომ იყოს ამორიცხული მაინც. აუცილებლად, პირველ რიგში კანონმდებლობის მოთხოვნაზე ვისაუბრებ და შემდეგ ბატონი დიმიტრის აი ამ ფრაზას გავცემ პასუხს, რა თქმა უნდა, კანონმდებლობით პარლამენტის წევრი უფლებამოსილების ცნობისას ვალდებული არის შესაბამისობაში მოიყვანოს მისი დეკლარაცია და ასევე ის, ესე იგი, დირექტორობა თუ წილების ფლობა, რომელიც არსებობს რეესტრის ჩანაწერებში. ნამდვილად ჩვენ კვლევაშიც გვაქვს აღნიშნული, რომ შესაძლოა ეს კომპანიები თქვათ წლების მანძილზე არ ფუნქციონირებს, მაგრამ კანონი მათ ამ ვალდებულებისგან არ ათავისუფლებს. ჩვენ ხედავთ იმ მონაცემებს, რაც არის რეესტრის ბაზაში და შესაბამისად თუ არსებობს ესეთი გარემოება, პარლამენტის წევრმა უბრალოდ შეიძლება თქვას უარი დირექტორის უფლებამოსილების განხორციელებაზე და ამით საკითხი დამთავრებულია. მაგრამ ჩვენ არაერთხელ ჩვენ კვლევებში აგვინიშნეს ამ ფაქტის შესახებ და უკვე მე რამდენი შემთხვევა არის, როდესაც მიუხედავად ასე ვთქვათ, როგორც ისინი აღნიშნავენ, არაფუნქციონირებადი კომპანიის მეწილეობა მაინც სახეზე არის. ამიტომ ძალიან კარგი იქნება თუ არა ეს კომპანია და იღებს თუ არა კონკრეტული პარლამენტარის შემოსავალს, ეს უკვე პარლამენტის საპროცედურო საკითხი კომიტეტის მოვალეობაა, რომ დაადგინოს და რეკომენდაციებს ეს არის, რომ რეაგირება მოახდინოს ამ კომიტეტმა ამ დარღვევებზე. კი ბატონო, არა დეკლარირებული ასე ვთქვათ საქმიანობა, სამეწარმეო შემოსავლები, ეს რეალურად ვთქვათ ყველა მოწვევის პარლამენტში პრინციპში რომელიც ანგარიშები წაგვიკითხავს ჩვენ, ეს იყო პრობლემა, რომელიც ვერ მოგვარდა აქამდე. რატომ ამის მიზეზი რა არის? ნება არის. ამის მიზეზი, აი ჩემ მოსაზრებას გეტყვით, მე ვფიქრობ, ამის მიზეზი ის არის, რომ მიუხედავად კანონმდებლობასთან წინააღმდეგობის არსებობისა, იციან, რომ ამაზე არ ხდება რეაგირება და შესაბამისად მათი მხრიდან, ასე ვთქვათ, შეიძლება არასწორად ხდება, დავიწყება ხდება კონკრეტული კომპანიების არსებობის თუ არარსებობის. ამიტომ ჩვენის მხრივ ვიკვლევთ ამ ინფორმაციას და ვხდით იმ ინფორმაციას საჯაროს, რაც ისედაც არის რეესტრის მონაცემებში და ჩვენ ამის შემდგომ შეგვიძლია მხოლოდ მივაწოდოთ ინფორმაცია მათ და მათ დაადგინონ, ახორციელებენ თუ არა ისინი სამეწარმეო საქმიანობას. აღნიშნულ უფლებამოსილებას ჩვენ ვერ განვახორციელებთ ობიექტური მიზეზების გამო, კონკრეტული საწარმოო ფუნქციონირებს თუ არა, უკვე შემდგომ საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტმა უნდა დაადგინოს. საკუთრების უფლება არ ეზღუდება არც პარლამენტს, მათ შეუძლია რომ კონდეთ ფლობდნენ წილებს და სხვადასხვა ქონებას, მთავარია ეს იყოს დეკლარაციაში. კი ბატონო, ბატონი კახაოქრიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს პარლამენტის წევრი, რომელიც სატელეფონო ხაზია. შუადღემში დოვის ბატონო კახა, მადლობა რომ მიიღებთ პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობას. მინდა კითხოთ თქვენი შეფასება, უნდა მოახდინოს თუ არა რეაგირება დარღვევებზე შესაბამისმა კომიტეტმა და ბიურომ. მე გულისხმობ, რა თქმა უნდა, უკანონთან შეუსაბამო ფაქტებს, მაგალითად, ხელმძღვანელ თანამდებობაზე პარლამენტის წევრების ყოფნა სხვადასხვა კომპანიებში. ყველა პარლამენტის წევრმა უნდა ჩახედონ თავის ცოტა უფრო მეტი ყურადღება უნდა გამოიჩინონ, რომ არ გაეპაროთ ესეთი სიტუაცია. დიახ, თქვენი ბიზნეს საქმიანობის შესახებ ცნობილია, რა თქმა უნდა, ისეთ საზოგადოებისთვის. კვლევის თანახმად, თქვენ სამეწარმეო ობიექტებში წილის საკუთრების შესახებ არასრულად გაქვთ მითითებული ინფორმაცია, მხოლოდ ეს არის, ასე ვთქვათ, დარღვევა, რაც გამჭვირვალობის კვლევაშია. ყველაფერი მაქვს სრულად მითითებული. შეპესე ჩვენი ჯანმრთელობა არ არის თქვენს კანონმდებლობის დეკლარაციაში, ეს არის მონაცემები, რაც არის კვლევაში გამოქვეყნებული. ეს არის ჩვენი ჯანმრთელობა, ჟურნალი, მე ვფიქრობ, რომ ისაც უნდა იყოს დეკლარაციაში ყველა ვარიანტში. დიახ, კი ბატონო. რაც შეეხება შემოსავლებთან დაკავშირებით, მე გვაქვს მითითებული აბსოლუტურად. რაც შეეხება ჩემს შემოსავლებს, მინდა გითხრათ, რომ მე კომპანია დავაფუძნე დაახლოებით 25 წლის წინ. ჩვენი კომპანია არის 25 წლის. ყოველწლიურად ჩვენ
სახელმწიფო ბიუჯეტში ვიხდით დაახლოებით 50 მილიონი ლარის გადასახადებს. კომპანიაში არის 5000 კაცი დასაქმებული და ეს არის ჩვენთვის ძალიან საამაყო. კი ბატონო კახა, მე ვახსენე რომ თქვა რეაგირება ნაწილობრივ არ არის ხოლმე პარლამენტიდან. თქვენ იქნებით ასე თქვა მხარდამჭერი იმის რომ საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა ამ თემებზე იმსჯელოს და კანონთან შეუსაბამო შემთხვევები იქნეს გამოსწორებული. დიახ, ყველამ უნდა დაიცვას კანონი ზედმიწევნით. და რაც შეეხება ახლა 50 მილიონ ლარს, მინდა გითხრათ, რომ 50 მილიონ ლარი არის ჩვენი საბიუჯეტო შემოსავლების დაახლოებით 0.5%. ეს იმას ნიშნავს, რომ 200 ჩვენნაირი PSP-ნაირი კომპანია რომ იყოს საქართველოში, ორჯერ უფრო უკეთესად იცხოვრებს ხალხი და ორჯერ უფრო დიდარი იქნება ჩვენი ქვეყანა. ისე რომ ეგ არის ჩვენი საამაყო ნაწილი. დიდი მადლობა კახა ოქრიაშვილს, რომელიც პირდაპირ სატელეფონო ხაზზე იყო. კი ბატონო, ასე ვთქვათ, ის დარღვევები ბატონო კახემას თქვა რომ ყველამ უნდა ჩაიხედოს დეკლარაციაში და დარღვევები რომელიც არის უნდა გამოსწორდეს, თუმცა რეალურად დღეს გვაქვს სხვა შედეგი. თქვენი რეკომენდაციების ნაწილი რას ეხება, რომ მოკლედ მოვყვეთ. ჩვენ სწორედ ამას ვამბობთ, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც სახეზე არის, ვთქვათ, შეუთავსებელი საქმიანობა, ის არა მხოლოდ დირექტორის უფლებამოსილების განხორციელება არის. ასევე ყურადღება უნდა მიექცეს იმასაც, რომ ინდივიდუალური მეწარმის სტატუსი აქვს პარლამენტის წევრებს, რაც თავისთავად წარმოადგენს შეუთავსებელ საქმიანობას. ისინი ახორციელებენ თუ არა რეალურად სამეწარმეო საქმიანობას, ეს საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტმა უნდა დაადგინოს და სხვა შემთხვევაში სწორად შევსებას, დეკლარაციის სწორად შევსებას და მაგალითად გამორჩენილი წილების საკუთრებას ასე შემდეგ, ამაზეც საჯარო სამსახურის ბიურომ უნდა განახორციელოს მონიტორინგი. ვინმე პარლამენტარი რომელიმე ვისაც არ აქვს შევსებული სრულად, ან აქამდე რა ფაქტი გვაქვს რომ დაჯარიმებული იყოს 1000 ლარიანი ჯარიმა უკლემესო შეჩერება, ანუ ასეთი პრეცედენტი არ ყოფილა ჯერჯერობით. არა, ესეთ ამის შესახებ ინფორმაციას არ ვთქვი. წინა კვლევებიდან გამომდინარე სხვა რეაგირება არ ყოფილა. ანუ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს რომ თქვათ ზედმეტი ასე თქვათ ყურადღება არ ექცევა. სწორედ ეს არის მთავარი პრობლემა, რომ პარლამენტმა შიდა კონტროლი უნდა გააძლიეროს, ის უნდა იყოს უფრო მეტად ეფექტური, არა მარტო ბიზნესთან კავშირის შემთხვევაშიც, დეპუტატების მაგალითად გაცნებთან დაკავშირებით. სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტი იყოს უფრო მეტად აქტიური და აი ამ საკითხებზე მოხდეს რეაგირება. თუ ეს პირები, რომლებიც არიან დირექტორები, არ ახორციელებენ სამეწარმეო საქმიანობას, არ არის პრობლემა, მაგრამ თუ მათი მხრიდან არის გარკვეული მოქმედებები განხორციელებული, ეს უკვე პრობლემაა. რაც შეეხება დიმიტრი ხუნდაძეს, ძალიან მოკლედ და უნდა. ეხლა უბრალოდ მოკლედ მინდა რომ თქვა, ეს არის 1 მაისის მდგომარეობით ამონაწერი, სადაც ფიქსირდება ბატონი დიმიტრი დირექტორის მოადგილე და ხელმძღვანელობასა და წარმომადგენლობაზე უფლებამოსილ პირად. დიახ, ის არის შეპესემ, რა თქმა უნდა, ის არის კი, ეხლავე, ის არის შეპესემ სასახლის დირექტორი. შესაძლოა ეს კომპანია აღარ ფუნქციონირებს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაგრამ ვინ თუ არა კანონმდებელმა მან უნდა შეძლოს სწორად ბატონი დავით ჭიჭინაძე, მე ჩვენი სტუმარია, რომელიც სხვა თემასთან დაკავშირებით ასე თქვა დავაპატიჟეთ დღეს ეთერში, თუმცა რა თქმა უნდა ვეხმაურებით ამ თემასაც. ბატონი დავით, შუადღემ მშვიდობის. მადლობა პირველ რიგში რომ იღებს გადაცემაში მონაწილეობას. შეპესემ სასახლი ინფორმაცია, რომელიც კვლევაშია საერთაშორისო გამჭვირვალობის ფიქსირდებით თქვენ დირექტორად, რატომ ფუნქციონირებს თუ არა ეს კომპანია და რატომ არ არის გასწორებული ასე თქვა კანონის შესაბამისად თქვენი მონაცემები. ეგ შეპესე დაფუძნდა 2009-ში, ერთი დღე არ უფუნქციონირია და ერთი რაღაცა აქვს გამორჩენილი, რომ დეკლარაციის შევსების წინ მე მინდობილობას ეხა იმედია წარმოგიდგენთ, არა უკანა ვადით ვერავინ ვერ გააკეთებს და დეკლარაციის შევსების დროს მე დირექტორობა თავისი კრების ოქმით ჩემ მეუღლეზე მაქვს დათმობილი. იმიტომ რომ ლიკვიდაცია საკმაოდ რთული პროცესია და რა ვიცი ხა დანარჩენი დამფუძნებლებია მოსაძებნი და სერიოზული პრობლემაა, ასე რომ ვთქვათ, ეს ყველაფერი პროცედურულად გავლილია, შემიძლია მაგპატივცემულ ორგანიზაციას გადაუგზავნო ეს მინდობილობა და ნახონ რომ ეს დათმობილია ეს ფუნქცია ჩემი მხრიდან. ანუ დარღვევა არ ფიქსირდება დღეის მდგომარეობით და გამოსასწორებით ასე თქვათ არაფერია თქვენ შემთხვევაში. იმიტომ რომ მე მინდობილობა მიცემული მაქვს, ნოტარიულად გაფორმებულია ეს ყველაფერი. აბსოლუტურად დარეგისტრირებულია, უბრალოდ არ ვიცი რატო ამოვარდა, თან მით უმეტეს კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ერთი დღეც არ უფუნქციონირია ამ ორგანიზაციას. კი ბატონო, მადლობა ბატონო დავით, მე გავაცილებ ქალბატონ თამაშს და შემდეგ შეგვიძლია რომ ჩვენ განვაგრძოთ საუბარი. მადლობა თამარ ტატანაშვილს, რომელიც საქმის კურსის სტუმარი იყო. უბრუნდებით ბატონ დავით ჭიჭინაძეს, რომელიც არაპროფილური აქტივების, ასე ვთქვათ, აქციონერებისთვის შეზღუდვას ითხოვს და ამ თემას პარლამენტი დაუბრუნდა. კი ბატონო, თქვენი მოთხოვნა რას უკავშირდება, რა ფორმით უნდა შეიზღუდოს არაპროფილური აქტივების ფლობა ბანკების აქციონერებისათვის?
საერთოდ თავისი არსით არაპროფილური საქმიანობის ფლობა კი არ უნდა შეიზღუდოს, ეს საერთოდ უნდა იყოს კანონსაწინააღმდეგო ქმედება. ეხლა იქ იყო ძალიან ბევრი ის წარმოთქმული, რომ თუ აქციონერმა გადაიხადა შემოსავლები, რატო არა აქვს მას უფლება რომ ფლობდეს ჩადოს სხვა ბიზნესში, ან შესაბამისად რომ შეიძლება ამით დაზიანდეს, რომ სხვა ქვეყანაში გაიტანოს მან ეს ფინანსები. უბრალოდ ერთი რაღაცა მინდა გითხრათ, რომ სტაბილურ ქვეყნებში ვერავინ ვერ გაიტანს ამ ფინანსებს ერთი მარტივი პრინციპის გამო, რომ საკმაოდ დაბალი შემოსავლიანია და ზოგიერთ ქვეყანაში უარყოფითი ისიც კი არის განთავსების შემთხვევაში. ნორმალურ ქვეყანაში მათ ბიზნესში ამ ფულს არავინ არ ჩაადებიებს, ესე რომ ვთქვათ, არაპროფილური საქმიანობის დაწყება კი არ გამოვათ, იქ უკვე ჩვეულებრივად ბიზნესი უნდა აწარმოონ და საკმაოდ რთული პროცედურა, ამით რომ აშინებენ, რომ კაპიტალი აქედან გაიქცევა, ესეც არ არის, მე ვფიქრობ, ის არგუმენტი, რომელსაც უნდა დავეთანხმოთ. და თავარი რაც არის, რატო არ უნდა გქონდეთ? იმიტომ რომ ბანკებს ჩვეულებრივი ბიზნესიდან განსხვავებით არ გარკვეული შეღავათი ფულის, ესე რომ ვთქვათ, ჩვეულის თვალსაზრისით. მე მინდა უბრალოდ მაყურებელმა და საერთოდ ადამიანებმა კარგად გაიგონ, რომ აი წარმოიდგინეთ, ჩვენ ქვეყანაში მოზიდული და საკუთარი კაპიტალი ერთობლივად ბანკების წარმოადგენს 4 მილიარდ ლარს და სესხი გაცემული გვაქვს 19 მილიარდის. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ერთი მშვენიერი ორგანიზაცია არაფინანსური, რომელიც თქვათ აწარმოებს თუნდაც სამშენებლო კომპანია რა, რომელიც აშენებს თქვათ 3 სართულიან სახლს და ამ დროს ყიდის დაახლოებით 16 სართულიან სახლს. და არგუმენტი ის არის, რომ ეს 16 სართულის მაცხოვრებელი ერთდროულად ამ კორპუსში არ შედის. დაახლოებით ესეთი სიტუაციაა ფინანსებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ბანკები ფული ესე რომ ვთქვათ არ გადავით თქვენს ფიქრობთ რომ ბანკები ამ შემთხვევაში აღიქმებიან ბიზნესისთვის როგორც კონკურენტები და არა როგორც პარტნიორები რატომ აი დაკრედიტება მაგალითად იგივე სამშენებლო სექტორის მიმართულებით საკმაოდ გაზრდილია ანუ ბანკები რეალურად აკრედიტებენ ბიზნესს რომელსაც აქვს სიცოცხლის უნარიანობა ასე ვთქვათ ძირითადად ეს კომპანიები პრაქტიკულად სულ ყველა მე მინდა 2007-2008 წლებს დაუბრუნდეთ კრიზისამდელ პერიოდს როდესაც ბანკები მართლა იყვნენ დაინტერესებული სამშენებლო კომპანიების დაფინანსებით ეს მაშინ სოფლიო ტრენდი იყო მოგეხსენებათ რომ ხო მაგრამ შემდეგ რა დაემართა სამშენებლო კომპანიებს ვიცით არა მე ერთი რაღაცა მინდა ვთქვა რომ უბრალოდ ბანკები ახალს ჩვენთან არაფერს არ იგონებენ რა ესე რომ მიუდგეთ მე მაგიტო ვიძახი რომ 2007-ში 2006-ში 2005-ში სოფლიო ტრენდი იყო შენებლობების დაფინანსების და ჩვენთანაც განუკითხავად აფინანსებდა და ზუსტად ეს არის რომ კრიზისი ისევ და ისევ გამოიწვევს ბანკირების უყურადღებობამ ეს არა მშენებლების უყურადღებობამ გამოიწვია ყველა ნებისმიერი კრიზისი გამოწვეული არის ბანკების მიერ, იმიტომ რომ თავის დროზე, როდესაც ისინი აფინანსებდნენ, არ სწავლობდნენ შესაბამისად ამ სტრუქტურების მდგრადობას. თვითონ უწერდნენ, ეს მე ვფიქრობ დანაშაული იყო, რომ თვითონ უწერდნენ ესე რომ ვთქვათ cash flows, როგორ უნდა დაეხატათ ის კარგი ციფრები, რომ შემდეგ გაეცათ კომპანიისთვის კრედიტები, იმიტომ რომ ანუ დეველოპერების პრობლემებიც იდეაში რა თქმა უნდა, ეხლა თქვენ ერთი რამე როცა უკონტროლოდ რიგდება ფული, არაფერი არ არის გაკეთებული, მარტო შემოღობილია და იქ თანხები გაიცემა საკრედიტო, ხა ძალიან ძნელია და მით უმეტეს, როდესაც სოფლიო ჩამონგრევა მოხდა, თან მოგეხსენებათ აგვისტოს მოვლენები დაემთხვა მაგას ჩვენმა მაშინდელმა ხელისუფლებამ. მაგრამ ამ შემთხვევაში ხო ბანკი ძარავს ბატონო დავით ის ხო არა ის დაინტერესებული რომ შენებლობა შეჩერდეს და საკუთარი თანხები ვერ ამოიღოს. ბანკი ზუსტად იმიტომ არის ბანკი და იმიტომ აქვს სხვა მიდგომა, ყველაზე კონსერვატიული ორგანიზაცია უნდა იყოს ბანკი. ბანკს არ აქვს შეცდომის დაშვების უფლება და მე ზუსტად მაგას ვიძახი რომ ყველა კრიზისი პრაქტიკულად ბანკების პროვოცირებულია. თუ სამშენებლო კომპანიებს არ მიცემ ესე რომ ვთქვათ კარგად შესწავლილ სესხს მაშინ ვერ გაკოტრდება ის რომ თუ კარგად შეისწავლის სესხის პირობებს და აკმაყოფილებს კომპანიას სესხის მიღების პირობებს მაშინ უნდა გაიცეს და 2007, 2008, 2006 წლებში არ ხდებოდა და ეხლა პრინციპში დღესაც რო შევხედოთ პრაქტიკულად ჩვენ ბოლო პერიოდში ბანკები ისევ არაკეთილ ინდიციად იქცევიან, იმიტომ რომ კი ბატონო, გადახდის პროცენტი, გადახდილ უნარიანობის პროცენტი ჩვენ ქვეყანაში არიზდება რამოდენიმე წლის განმავლობაში 3.7%-ის ფარგლებში მერყეობს საპრობლემო სესხების ციფრი. ხა თუ ცხოვრების დონე ეცემა თუ ხალხს უჭირს გადახდა, ხო ხდებით არა, რასაც ვლაპარაკობ და პროცენტი 3.7 1000 კაცში 700 კაცს აქვს დღეს საქართველოში სესხი აღებული თუ ვინმეს კი სესხის აღება შეუძლია. და 3.7% არ იცვლება ამასობაში რა. ესე იგი ვისაც არა გადახდის უნარი.
ეს ხდება რეფინანსირების ხარჯზე. ამიტომ ადამიანებს თავიდან აძლევენ სესს, უგრძელებენ ვადას, ცოტათი უმცირებენ პროცენტს, მაგრამ თვითონ როგორც ესეთი, თვითონ სისტემა არ არის ჯანმრთელი. ეროვნული ბანკის საქმე არის, მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ეგ არის, რომ ბანკები თავის სფეროში ვეღარ არიან. ანუ ეროვნული ბანკი ეფექტურად ვერ საქმიანობს დღეს. ვერ საქმიანობს, მე ვფიქრობ, წინა მორბედიდან მოყოლებული, რომელმაც დაიწყო და 2012-13 წლიდან დაიწყო ესეთი განუკითხაობა. და გადაგიწე მოგეხსენებათ, ნაცმოძრაობის წარმომადგენელი იყო და ბანკებმა რაც მაშინ მიცეს აი ამ პერიოდში, გადაგიძის მმართველობის პერიოდში, როდესაც მას უკვე თავისი პატრონი აღარ აკონტროლებდა და მომართული იყო ყველაფერი ქვეყნის ეკონომიკის დასანგრევად, თქვენ მოგეხსენებათ 2014 წლის ლარის კურსის ვარდნაც მთავრობას რო დააბრალეს. ეხლა როგორ შეიძლება მთავრობას დააბრალოს, როდესაც პირდაპირ ეროვნული ბანკის პრეროგატივა იყო კურსის შენარჩუნება და კურსის შენარჩუნება ეროვნული ბანკის პრეროგატივა არ არის, ბატონო. არა, მე გეტყვით რა, როგორ არ არის პირდაპირ არის ინფლაციაზე და მაგაზეც პასუხისგებელი და საერთოდ ფულად საკრედიტო პოლიტიკას აკონტროლებს ეროვნული ბანკი. ფულს რა რაოდენობით მიაწვდა და რა რაოდენობით ამოიღებ, ამას წვითავს ეროვნული ბანკი. ასეთი არ არის. ესეც თარის არის და მე მაგით ბატონო დავით, ეროვნული ვალუტის კურსის შენარჩუნება არ არის ეროვნული ბანკის პასუხისგებლობა. შენარჩუნება არ, მაგრამ კონტროლი რო ის არ გავიდეს, ინფლაციის კონტროლი რო ის იყოს მიზნობრივ მაჩვენებელში. მე გეტყვით რა, ესეც საკმაოდ რთული თემა, ესე ადვილად ორ სიტყვაში ვერ ჩავიდეთ, მაგრამ პირდაპირ არის დაკავშირებული ეროვნულ ბანკთან თუ ძალიან გაინტერესებთ. უბრალოდ კომენტარს რო არ აკეთებენ, მათ არ აქვს კომენტარის გაკეთების უფლება, იმიტომ რომ ამით შეიძლება ზემოქმედება მოახდინონ ეროვნული ვალუტის კურსზე. დაკავშირებული მოთხოვნა მიწოდებასთან არის ვალუტის კურსი დოლარის და ლარის მიმართებაში. დიახ და მაგას ვიწარმოებთ არის დაკავშირებული, მაგრამ ეროვნული ბანკის პირდაპირ ფუნქცია არ გინდა ამას საუბარი, პირდაპირ ფუნქცია არ არის, რომ ლარის კურსის, ასე ვთქვათ, ლარი დოლარის მიმართებით და ფასები აკონტროლოს, მისი პირდაპირ ფუნქცია არის ინფლაციის მაჩვენების კონტროლი, რომელიც წესრიგზე მაღალია, მაგრამ გადახედოს არაფერს, იმიტომ რომ ეკონომიკურს დას არ შეუსწავლოს. კარგით, ამაზე არ ვისაუბროთ. თქვენ თქვით, რომ ეროვნული ბანკი დღესაც ვერ ფუნქციონირებს ეფექტურად. აი რას უწუნებთ მის ფუნქციონირებას, ანუ ასე ვთქვათ და არაპროფილური აქტივების ფლობა, ასე ვთქვათ, როგორ გამოასწორებს დღეს მდგომარეობას, როცა საბანკო სექტორის არაეფექტურობაზე ვსაუბრობთ. როდესაც ეკონომიკა არ ფინანსდება ბანკების მიერ, ისინი მათ მიერ ფინანსდება თავიანთი ბიზნესი. და როგორ უნდა გაუწიოს ნებისმიერმა კომპანიამ ეხლა წარმოედგინეთ ბანკს აქ მოზიდვის საშუალება ფულის, დღეს ყველაფერს ამას კიდე სხვა კომპანიებს უზღუდავენ, პირდაპირ იძახიან, რომ კერძო პირიდან სესხების უფლება აღარ აქვს ფიზიკურ, აქ არ არის, ეს ამოფარებულები არიან, რომ თითქოს ეს საკრედიტო ორგანიზაციების თემა არის და ისედაც 10 ფიზიკური პირზე მეტისგან არც ერთ შეპესეს არ შეუძლია საქართველოში ფულადის ახსრების მოზიდვა, მაგრამ იგივე თქვა სტარტაპს ვინც იწყებს, აი მე უბრალოდ მაინტერესებს რა. ბანკები სტარტაპს არ აფინანსებენ. და ადამიანმა უბრალოდ მეორე ადამიანთან ადამიანური მოლაპარაკების გზით და დააჯერა რაღაც აფინანსებენ, მაგრამ არა იმ ინტენსივობით, თქვა როგორც შემდგარ ბიზნესს, უკვე რისკი მეტი. ნუ რა თქმა უნდა, ხა სტარტაპს საერთოდ არ აფინანსებენ, მაგრამ სახელმწიფოა ჩართული და სახელმწიფო იღებს თავის თავზე იმ სტარტაპების რისკს. ესეც ერთ-ერთი დიდი დამსახურებაა ქართული ოცნების, თორე ბანკები საერთოდ არც კი განიხილავდნენ და. ეხლა რაც შეეხება არაპროფილურ საქმიანობაში წარმოიდგინეთ ისეთი გიგანტების შესვლას, როგორიც არის თუნდაც ევექსი, რეფერალურ ბიზნესშია შესული, ეს GPC-ის და ფარმადეპოს შეძენა საქართველოს ბანკის მიერ, წყალკანალის, აი GVP შეიძინა საქართველოს ბანკმა, M კვადრატი, რომელიც სამშენებლო კომპანია და მრავალი სხვა მათ ჩამოთვლა შორს წაგვიყვანს. აი წარმოიდგინეთ, ნებისმიერი ბიზნესი დამოკიდებულია თუნდაც იმ წყალმომარაგებაზე, იმ გადასახადებზე. ხო, მაგრამ თქვა M კვადრატის შემთხვევაში არეგულირებს უკვე კანონი ეროვნულ ბანკს აქვს მარეგულირებელი ნორმები, რომ რას და ჰოლდინგებში ჩვენ ხო ყველამ კარგად ჩვენ ის კი არ არის ფურცელზე რა დაიწერება. მთავარი არის რომ რეალურად რა ხდება. გავიდნენ ჰოლდინგებში გაიტანეს პრაქტიკულად და იგივეა სულ ყველაფერი და თუნდაც იგივე სოლო ის განყოფილებები რო აქვს, ბანკში ანაბრის განთავსებას კი არ თავაზობენ ობლიგაციებში, სოლოს ობლიგაციებში ფულის განთავსებას უფრო მომგებიანად თავაზობენ კლიენტებს. აღარ გვინდა ეხა ამაზე ლაპარაკი, ეს პირდაპირ არის კანონის ავლის საშუალება დღეს ძალიან დიდი რაოდენობით აქვს ბანკებს რა. თუნდაც ეს მიკროსაფინანსო ორგანიზაციებთან მიმართებაში ხა უცბად გამოგვიძებული ინტერესი ეროვნული ბანკის მიმართ და ამ დროს საინვესტიციო ფონდების მიმართ არანაირი ინტერესი გასაგებია ბატონ დავით, სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს. დავით ჭიჭინაძე იყო ჩვენი სტუმარი, თუმცა სტარტაპების ნაწილში ვერ დაგეთანხმებით აბსოლუტურად, იმიტომ რომ ბანკებს აქვს ცალკე პროგრამები, რომლებიც აფინანსებენ სტარტაპებს და არაერთი სესხია გაცემული სტარტაპების დახმარება. უბრალოდ ეს უფრო მეტი რისკია, შესაბამისად ბანკები ისე ვერ აფინანსებენ, მაგრამ ადამიანთან პარტნიორული სხვა საკამათო თემებიც არის, მაგრამ შეგვიძლია ამ თემებზე ვისაუბროთ, როცა ინიციატივას
ასე ვთქვათ, იქნება წარდგენება, კონკრეტულად გაიწერება, ვინ იქნება ამის აღმასრულებელი და როგორ მოხდება, ასე ვთქვათ, კონტროლი იმისა, რომ მაგაზე ვლაპარაკობთ, რომ არის რაღაც ნაწილი სფერო, რომელიც უკონტროლო რჩება ისე ეროვნული ბანკის მიმართ. ეროვნული ბანკმა აი ამ შემავსებელი რა იქნება, შეგვიძლია ვისაუბროთ, კიდევ გვექნება ამაზე დრო და ჩვენი გადაცემებიდან და ფორმაიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, დავუთმობთ ამ თემებს დროს. დავით ჭიჭინაძე იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. განვაგრძობთ ეთერს. ადგილობრივი ბიზნესი სახელმწიფო ტენდერებში შეღავათების დაწესებას ელოდება. საქართველოს უცხოელი პარტნიორები კი ახალ რეგულაციას აკრიტიკებენ. შესყიდვებში 10%-იანი შეღავათის შემოღებაზე, კომენტარები საჯარო შესყიდვების თემაზე გამართულ ფორუმზე გაკეთდა. კონკრეტულად რა არ მოსწონთ უცხოელ პარტნიორებს და რა საკითხები განიხილებოდა ფორუმზე. სალომე მეცხვარიშვილი მოგვიყვება დეტალებს. სალომე, სუადღე მშვიდობის. ბექა, ქართული ბიზნესის ნაწილი დიდი ხანია ითხოვს სახელმწიფო ტენდერებში ადგილობრივი კომპანიებისთვის გარკვეული შეღავათების დაწესებას, რაზეც ხელისუფლებისგან თანხმობა უკვე მიიღეს. გაცხადებულია, რომ შეღავათი დაახლოებით 10%-იანი იქნება. სანამ ცვლილებები ძალაში შევა, უნდა ჩამოყალიბდეს კონკრეტული სფეროები, რომლებზეც შეღავათები გავრცელდება. აღმოჩნდა, რომ ის, რაც მოიწონა ადგილობრივმა ბიზნესმა და მთავრობამ, არ მოსწონთ საქართველოს საერთაშორისო პარტნიორებს. EBRD-ის წარმომადგენელი საქმის კურსთან აცხადებს, რომ მცირე და საშუალო ბიზნეს განვითარებისთვის ღია ბაზარი და ფინანსებთან ხელმისაწვდომობა სჭირდება და არა პრივილეგიები. ვაჭრობის მსოფლიო ორგანიზაციის წარმომადგენელი კი ამბობს, რომ კონკრეტულ რეგულაციაზე კომენტარის გაკეთება არ სურს, თუმცა ბაზარი ყველას მიმართ სამართლიანი უნდა იყოს. ჩემი აზრით, ადგილობრივი ბიზნესის ხელშეწყობისთვის მნიშვნელოვანია, რომ მათთვის უფრო ხელმისაწვდომი იყოს ბაზარი, ვიდრე გარკვეული პრივილეგიები იყოს დაწესებული მათ სასარგებლოდ. ჩვენი როგორც ბანკის მიზანია მცირე და საშუალო ბიზნესი გაიზარდოს. რამდენიმე ასეთი შემთხვევაც გვაქვს მაგალითად საქართველოში, როდესაც კონკრეტული ბიზნესები გაიზარდნენ და ახლა ჩვენ მათ რეგიონალურ ბაზარზე შესვლაში ვეხმარებით. ასე რომ არ ვარ დარწმუნებული, რომ პრივილეგიების შექმნა ადგილობრივი ბიზნესისთვის საჭიროა. ისინი თავადაც მოახერხებენ განვითარებას. რა თქმა უნდა, ყველა მთავრობას საკუთარი ხედვა აქვს, მაგრამ ჩვენი გადმოსახედიდან ერთადერთი რაც მცირე და საშუალო ბიზნესს სჭირდება არის ფინანსებთან ხელმისაწვდომობა და გაზრდილი შესაძლებლობები. ამისთვის კი საჭიროა ღია ბაზარი და არა პრივილეგიები. არ გავაკეთებ კომენტარს ქვეყანაში არსებულ სპეციფიურ კანონმდებლობაზე, მაგრამ გეტყვით, რომ მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის ხელშეკრულება გულისხმობს სამი მთავარი პრინციპის დასვას: ღია ბაზარი, გამჭვირვალობა და სამართლიანობა. ვფიქრობთ, რომ ეს პრინციპები სჭირდება ბიზნეს განვითარებისთვის, განსაკუთრებით მცირე ბიზნესს. ამ ყველაფრის საპასუხოდ შესყიდვების სააგენტო მიიჩნევს, რომ ცვლილება ადგილობრივი ბიზნესისთვის პრივილეგირებულ მდგომარეობაში ჩაყენებას არ გულისხმობს. შესყიდვების სააგენტოს ხელმძღვანელი ამბობს, რომ ამ საკითხზე რეგულაციის შემუშავების პროცესში იმშელეს და შეღავათები ადგილობრივ ბიზნესს მხოლოდ იმ შემთხვევაში დაუწესდება, თუ ჯერ ტენდერში გაიმარჯვებს. პრივილეგიას ვერ დავარქმევ, იმიტომ რომ ქართულ კომპანიებს სხვა კომპანიებთან ერთად უწევთ ღია ტენდერში მონაწილეობის მიღებას, სადაც მათ აუცილებელ პირობად უდგათ, რომ უნდა გაიმარჯვონ ამ ტენდერში და გამარჯვების შემთხვევაში რა პრივილეგია თუ გაიმარჯვა, ის იმ შემთხვევაში მერე სავარაუდოდ სუბსიდირების სახით, სტიმულირების სახით გარკვეული ან კანონზე დაყრდნობით და არავითარი რაღაცა ისეთი ხელაღებით ის მიიღებს იმ შემთხვევაში თუ იქნება წარმატებული იმ პროდუქციაზე ასე ვთქვათ დახმარებას და არა იმას რომ რაიმე პრივილეგირებულ მდგომარეობაში ვაყენებთ. ეს საკითხი საკმაოდ სენსიტიური საკითხია. რა თქმა უნდა, აზრები განსხვავდება. სხვადასხვა ექსპერტებისაც არის სხვადასხვა პოზიციები, მაგრამ თვითონ ის მომენტი რომ ამაში რაღაც რაციონალური ძდევს და მთლიანად რაღაც ანუარყოფა ან ასე ჯუტად რაღაც დაგიცება შეუძლია ეს პროცესი მიმდინარეობს, ეს პროცესი ცოცხალი პროცესია, ყოველდღიურად რაღაც ახალი არგუმენტაციები ჩნდება. EBRD-ის წარმომადგენელს კონკრეტულ კომპანიებზე მორგებულ სახელმწიფო ტენდერებზეც ვკითხეთ, რომლებზეც ქართული ბიზნესის ნაწილი საუბრობს. ამ მიმართულებით EBRD პრობლემას ვერ ხედავს, შეგვიძლია მოვისმინოთ კომენტარი. ჩემი აზრით, საქართველოს ამჟამად ყველაზე გამჭვირვალე შესყიდვების სისტემა გააჩნია. თუ ფიქრობთ, რომ რაიმე არასწორად არის, თქვენ გაქვთ გასაჩივრების მექანიზმი. ფიქრობთ, ეს თქვენი მიღწევაა. რა თქმა უნდა, იქნება შემთხვევები, როდესაც პრეტენზიები ექნებათ ზოგიერთ კომპანიებს, რომ სატენდერო დოკუმენტაცია მორგებულია სხვა ბიზნესებზე, მაგრამ სხვა ქვეყნებში ამის გასაჩივრების მექანიზმი არ არსებობს. საქართველოში კი არის.
ეს კომენტარები დღეს საჯარო შესყიდვების თემაზე გამართულ ფორუმზე გაკეთდა, რომელიც მასპინძელი არის საქართველოს. ფორუმს მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაცია მართავს, მისი თანაორგანიზატორი კი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკია. ფორუმის მთავარი განსახილველი საკითხი შესყიდვების სფეროში არსებული გამოცდილების გაზიარება, პრობლემებზე და გამოწვევებზე მსჯელობაა. შეკრებილია რეგიონის 50-მდე ქვეყანა იმისთვის, რომ განიხილოს ვაჭრობის მსოფლიო ორგანიზაციის შეთანხმება, რომელიც სახელმწიფო შესყიდვებს ეხება და რომელიც აწესებს საერთო სტანდარტებს სახელმწიფო შესყიდვებისთვის. ღონისძიების მიზანია გაარკვიოს, რამდენად ათვითცნობიერებენ სახელმწიფოები იმ შესაძლებლობებს, რომლებსაც მსოფლიო ვაჭრობის ორგანიზაცია აძლევთ მათ და ასევე კერძო სექტორს. ჩვენთვის მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის მიერ შემოღებული სტანდარტები მნიშვნელოვანია, რამდენადაც ეს ხსნის ისეთ შესაძლებლობებს ბიზნესისთვის, რომლებიც აქამდე არ იყო ღია. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ვმუშაობდით ამ მიმართულებებზე და დავწმუნდით, რომ საქართველოს ამ ხელშეკრულებებში შესვლისთვის მზად არის. დარჩენილია გარკვეული სამუშაო იმისთვის, რომ ბიზნესს ჰქონდეს ფინანსური შესაძლებლობა გლობალურ ბაზრებზე გასვლისთვის. ვფიქრობ, საქართველოში ძალიან დიდი სამუშაო ჩატარდა ელექტრონული სისტემის შესაქმნელად, რომელიც არის ღია, გამჭვირვალე და სამართლიანი. რა თქმა უნდა, არ არსებობს მსოფლიოში იდეალური სისტემა. ყველას გვაქვს გამოწვევები, მაგრამ საქართველოს შეძლო ღია ბაზრის ჩამოყალიბება ამ მიმართულებით, რომელიც აკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს. დღეს 50 ქვეყნის წარმომადგენელთან ერთად სფეროში არსებულ პრობლემებზე, მიღწევებზე და გამოწვევებზე ვსაუბრობთ. სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებმა გამოთქვეს სურვილი, რომ ჩამოსულიყვნენ საქართველოში და ადგილზე გაცნობოდნენ კიდევ იმ სიახლეებს და იმ რეფორმატორულ ნაბიჯებს, რომელიც ამ ბოლო პერიოდში იქნა გადადგმული. ასევე მნიშვნელოვანი იყო ის მომენტიც, რომ თვითონ ესენი გაეცნობიან, ხვალ ჩვენ მივიწვევთ ამათ ჩვენთან სააგენტოში და იქ გაეცნობიან უშუალოდ სამუშაო პროცესს. შესყიდვების ფორუმს 50 კაციანი დელეგაცია ეწვია, სტუმრების სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები არიან, რომლებმაც საქმის კურსის კამერასთან მათ ქვეყანაში შესყიდვებში არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს. მათი თქმით, საქართველოს როგორც რეფორმატორი მათთვის გარკვეულწილად მაგალითია. სამწუხაროდ ბელარუსში არ გვაქვს ისეთი სისტემა, რომელიც სახელმწიფო შესყიდვების ელექტრონულად ჩატარების შესაძლებლობას მოგვცემდა. ამიტომ არ შეგვიძლია შესყიდვები უფრო ეფექტური გავხადოთ, რითაც ბიუჯეტის თანხების დაზოგვასაც შევძლებდით. ჩვენ შემთხვევაში საუბარია საკმაოდ დიდ თანხებზე. რამდენადაც ბელარუსში ბიუჯეტის დაახლოებით 10% იხარჯება სახელმწიფო შესყიდვებზე. საქმე ეხება წლიურად 7-8 მილიარდს. ჩვენ უკვე ვახორციელებთ რეფორმებს და გვსურს ელექტრონულ შესყიდვებზე გადასვლა. ამ მომენტისათვის მოლდოვაში ელექტრონული შესყიდვების სისტემის დანერგვაზე ვმუშაობთ. 2012 წლიდან საპილოტო პროექტი ხორციელდება, თუმცა ამ დრომდე სისტემა მთლიანად პროცესს არ მოიცავს. ამიტომ გადავწყვიტეთ EBRD-ის დახმარებით დავნერგოთ სისტემა. ეს ხელს უწყობს გამჭვირვალობას, კორუფციის შემცირებას. ასევე აღარ არის დიდი სამუშაო ქაღალდებთან და მომწოდებლებთან. 2016 წლიდან საქართველოსთან თანამშრომლობთ და ვცდილობთ დავნერგოთ სისტემა ისე, რომ არ დავუშვათ შეცდომები. საჯარო შესყიდვების თემაზე ფორუმი დღეს დაიწყო და 2 დღის განმავლობაში გაგრძელდება. ამავე თემაზე მეორე ფორუმის გამართვა ოქტომბრის დასაწყისში იგეგმება. ამ შემთხვევაში თბილისს ძირითადად აზიის რეგიონის ქვეყნის წარმომადგენლები ეწვევიან. მადლობა, სალომა მეცხვარიშვილი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით ძალიან საინტერესო თემებით და სტუმრებით, ასევე დროებით დაგვეულოთ. განვაგრძობთ გადაცემას. საპარტნიორო ფონდისა და საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის ერთობლივი წარმომადგენლობა ჩინეთში გაცხადა, რომ ეს ცენტრი ინვესტიციებისა და სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პროექტების მოსაზიდად იმუშავებს. მეც აღარ გავაგრძელებ და უფრო მეტ დეტალს უკვე ნათია თურნავა, საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე გვეტყვის. შუადღე მშვიდობის გალბატონ ნათია, მადლობა რომ ხართ პირველ რიგში საქმის კურსის სტუმარი. ცენტრის შესახებ, რომელიც უკვე გაიხსნა და მისი უკვე გაცხადებულია, რომ ინვესტიციები და სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პროექტები. რა ნაბიჯები გადაიდგმება, რამდენი ადამიანი იმუშავებს ამ მიმართულებით და კომერციულ ატაშეებთან ხომ არ იქნება კვეთა ამ ცენტრის ფუნქციას? კი ბატონო, მადლობა მოწვევისთვის. მე ვიდრე ცენტრზე ვისაუბრებ ორიოდე სიტყვით გეტყვით თვითონ ჩვენი ჩინეთში ვიზიტის შესახებ. ვიზიტი არ დასრულებულა, ჯერჯერობით გრძელდება. ბატონი დავით საგანელიძე, ჩვენი ხელმძღვანელი გახლავთ ამჟამად პეკინში. ეს იყო საკმაოდ ისეთი ყოვლას მომსვლელი ვიზიტი, რამოდენიმე პროვინციას ვეწვიეთ. მათ შორის როგორც თქვენ ბრძანეთ, გვანჯოუში ჩვენ
ძირითადი ამოცანა იყო სწორედაც რომ ერთობლივი წარმომადგენლობის გახსნა ჩვენი და სავაჭრო სამმართველო პალატის. ძალიან მნიშვნელოვანია ამ წარმომადგენლობის გახსნა, თუმცა რა თქმა უნდა ეს არ ნიშნავს იმას რომ მხოლოდ ეს წარმომადგენლობა იქნება ფონდსა და ჩინეთს შორის ასე ვთქვათ ურთიერთობებში შუამავალი, ეს იქნება ჩვენი ერთგვარი front office, როგორც დავუშვათ ბანკებს აქვთ front office-ები, აი მსგავს ფუნქციას შეასრულებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩინეთი არის ჩვენი საერთო ინტერესების სფერო, თქვენიც რომ რამოდენიმე პარალელური მაღალი რანგის დელეგაცია იმყოფება, მათ შორის ეკონომიკის მინისტრი გახლავთ და CFC-ის მაგაზეც მოგახსენებთ, ჩვენს ამ ნაწილში ჩართულები ვართ საპარტნიორო ფონდი და წარმომადგენლობა ძირითადად უფრო ესეთი მოკლე კონტაქტი იქნება, იმიტომ რომ ჩინეთის შორს არის, ანუ საკმაოდ რთული არის კონტაქტი. ხო, რა თქმა უნდა, თვითონ საპარტნიორო ფონდი ასე წარმართავს პოლიტიკას, იქნება ეგრეთ წოდებული back office და თვითონ ჩვენი წარმომადგენლობის მეშვეობით შედგება უფრო სწრაფი კონტაქტი დაინტერესებულ მხარეებთან და აქეთაც იქნება დაუშვათ. თავად წარმომადგენლობა თუ იმუშავებს, ასე ვთქვათ, რომ ახალი კონტაქტები მოიძიოს იქ და კომერციულ ატაშეებთან კვეთაზე თუ პირიქით ერთად იმუშავებენ ისინი. კომერციულ ატაშეებთან კვეთა არ იქნება, კომერციულ ატაშეებთან იქნება სინერგია, იმიტომ რომ არსებობს ასე ვთქვათ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით გამოცხადებული ეგრეთ წოდებული სამკუთხედის კონცეფცია. ამ სამკუთხედში ასე ვთქვათ ერთ-ერთი ქვაკუთხედი, ერთ-ერთი კუთხე არის სწორედ კომერციული ატაშეები და ჩვენი საგარეო პოლიტიკა, ხოლო მეორე ასე კუთხეს წარმოადგენს საპარტნიორო ფონდი, როგორც ფინანსური ინსტრუმენტის შემომთავაზებელი და ასევე ეკონომიკის სამინისტრო მესამე ნაწილი ამ საკუთხედის თავისი პროგრამებით ურთ და თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებით ურთ. აქედან გამომდინარე ჩვენ უფრო შევავსებთ ამ ინსტიტუტს, იმიტომ რომ საპარტნიორო ფონდი არ ატარებს სავაჭრო პოლიტიკას, მაგრამ საპარტნიორო ფონდი არის უმნიშვნელოვანესი ინსტრუმენტი იმისთვის, რომ როგორც ვაჭრობის ნაწილში, ასევე ვაჭრობას მერე უკვე ერთობლივი ინვესტიციები მოსდევს, ამ ნაწილში შეიტანოს თავისი წვლილი. თემები რომ ასე ვთქვათ არ გამოგჩეს საექსპორტო და საკრედიტო დაზღვევის კორპორაცია სინოშუარის ვიზიტთან დაკავშირებით მინდა გითხრათ მნიშვნელობაზე და ნაბიჯებზე, რომელიც ასე ვთქვათ მომავალში გადაიდგა. ყველაფერი ეს ისე ვამბობ რომ ოფისის გახსნა, სინოშურის ჩვენთან ჩამოსვლა საპარტნიორო ფონდში გახლავთ თლიანობაში საპარტნიორო ფონდის და რა თქმა უნდა საქართველოს თავრობის და საპარტნიორო ფონდის როგორც მისი ფინანსური ინსტრუმენტის აქტივობის შედეგი. ჩვენ უკვე რამოდენიმე წელია მიზანში გვაქვს ასე ვთქვათ ამოღებული ჩინეთი და ჩვენი მუშაობის 2/3 დროის მიდის სწორედ ჩინეთთან კონტაქტების გაძლიერებაზე. მოგახსენებდით დელეგაციის შესახებ, დელეგაციას ხელმძღვანელობს დავით საგანელიძე, დელეგაცია არის ორი ნაწილისგან შემდგარი, ერთი წმინდა საპარტნიორო ფონდის დელეგაცია იყო და უკვე დასრულდა ჩვენი ვიზიტი, მეორე ჯერ კიდევ იქ იმყოფება, ეს არის პოლიტიკური დელეგაცია, იმიტომ რომ მოწვევა მოვიდა თვითონ ჩინეთის პოლიტიკური ხელმძღვანელობიდან, ჩვენი პარლამენტის წევრები, უმრავლესობის წევრები, კომიტეტების თავმჯდომარები აგრძელებენ ვიზიტს და სინოშურის ჩვენთან ჩამოსვლა არის ასე ვთქვათ ამ მთელი კომპლექსის ერთ-ერთი ნაწილი, იმიტომ რომ ეს არის ასევე ორნაწილიანი მოვლენა, ერთი რომ ვიზიტი საქართველოში პირველად და ეს ვიზიტი შედგა საპარტნიორო ფონდის ოფისში და ჩვენი მოწვევით და ამას მოყვება ახლა ხუთშაბათს 21 სექტემბერს უკვე ხელმოწერა შეთანხმებაზე საპარტნიორო ფონდსა და სინოშუარს შორის, რომელიც შედგება პეკინში და ბატონ დავითი მოაწერს ხელს, რაც გულისხმობს უკვე კონკრეტულ ნაბიჯებს, კონკრეტულ პროექტებში ჩვენ ერთობლივ საქმიანობას. კი ბატონო. სინოშურის შეწყობის აგენტოს მინდა კითხოთ ან სინოშუართან დაკავშირებით, თქო, როცა ხელმოწერა იქნება, მაგაზეც გვექნება ინფორმაცია. გადამული თემებია და მაშინ მე სინოშუარი რა არის და ვინ არის ასე ვთქვათ ავხსნით თქვენი მაყურებლის რომ მარტო უბრალოდ ეს აბრივიატურა არ იყოს და ლოგიკურად გადავარ მე ექსპორტის სააგენტოზე. სინოშუარი არის მარტივად რო ვთქვათ ჩინეთის ექსპორტის სააგენტო. ხა უფრო ზუსტად ეს არის ჩინეთის კრედიტის და ექსპორტის დაზღვევის კომპანია. უბრალოდ რამოდენიმე ციფრს ვიტყვი. მისი პორტფელი დღეს მის მიერ დაზღვეული ექსპორტი და ინვესტიციები ჩინეთს გარეთ შეადგენს 3 ტრილიონ დოლარს. ეს არის დაახლოებით 30% მსოფლიოში ყველა ექსპორტის სააგენტო ერთად რო ავიღოთ და მათი აღებული პორტფელის, ერთად აღებული პორტფელის 30% მოდის ჩინეთზე. ნუ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ როგორი მასშტაბებია და მან შეერჩია საპარტნიორო ფონდი თავის ასე ვთქვათ პირველ პარტნიორად, იმიტომ რომ ჩვენ პრინციპში ერთი და იგივე ამოცანებს ვემსახურებით, იქნება ეს ჩვენი თანაინვესტირების მიმართულება, თუ იქნება ეს ჩვენი ექსპორტის, რაც თქვენ კითხულობთ, დაზღვევის მიმართულება, ჩვენ შეიძლება ერთმანეთი შევავსოთ. რა სარგებელი შეიძლება მოიტანოს ამან საქართველოსი ძალიან პრაქტიკულად რო ასე ვთქვათ, დღესდღეობით ძალიან დიდი ინტერესია ერთი სარტყელის ერთი გზის გასწრულ ქვეყნებში ინვესტირებისა, მათ შორის საქართველოში და მაგრამ ამას ახლავს თავისი რისკები. იცით რომ გეოპოლიტიკურად რთული რეგიონია, ძალიან ბევრი რისკი აქვს ინვესტორებს, ბევრი ჩინელი ინვესტორი მარტივად უბრალოდ რო ვთქვათ არ იცნობს
საქართველოს არიცნობს. ხო, რა თქმა უნდა, არიცნობს მის ბაზარს და ხედავს რისკებს და ამიტომ შეიძლება ექსპორტზე უფრო მარტივად მოდის, მაგრამ როგორც კი ინვესტიციაზე მიდგება საკითხი, აქ უფრო რთულად არის საქმე. აი ესეთი ორგანიზაცია, როგორც არის ცინოშორი, აზღვევს მათ რისკებს და მათთან ერთად ინვესტორები უფრო მარტივად შემოდიან. და ჩვენი მხრიდან საპარტნიორო ფონდის იგივე მიზანს ემსახურება. ჩვენც, როდესაც ჩვენ ფულს ვდებთ, რისკებს ვიზიარებთ ინვესტორთან. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩინეთთან ჩვენ გვინდა რომ თვისობრივად შევცვალოთ ჩვენი ურთიერთობები, ანუ ექსპორტიდან უპირატესად, ხო, გადავიდეთ ინვესტიციას. კი ბატონო, ქალბატონო, დროც საკმაოდ ცოტა გვაქვს, ფაქტობრივად აღარ დაგვრჩა, თუმცა ნესკრახესთან დაკავშირებითაც მინდა რომ ვისაუბროთ, კეივოთ ერთთან თქვენი თანამშრომლობა და ასე შემდეგ როგორ მიმდინარეობს. მადლობა ამ შეკითხვისთვის. ნესკრაგესი გახლავთ ჩვენთვის განსაკუთრებული პროექტი და მე მინდა ვთქვა, რომ საქართველოს ენერგეტიკისთვისაც და საქართველოსაც განსაკუთრებული პროექტია რამოდენიმე ნიშნით. პირველი რომ ეს არის უმსხვილესი პროექტი 1 მილიარდი და ცოტა მეტიც და ასეთი დიდი პროექტი ინფრასტრუქტურული ცოტა გვაქვს. მეორე რითიც არის ეს მნიშვნელოვანი, რომ ნესკრაგეს შეიტანს თავის წვლილს საქართველოს ენერგოუსაფრთხოებაში, იცით თქვენ რომ დღესდღეობით ჰიდრო ასე ვთქვათ ენერგია ძირითადად მიწოდებული არის ერთი ჰესის მიერ, ეს არის ენგურგესი, რომელიც მართალია ძალიან კარგ მდგომარეობაშია, რეაბილიტირდება დრო და დრო, მაგრამ წინა საუკუნის 80-იან წლებშია მაინც გაშვებული და გარდა ამისა, ნაწილი მისი მდებარეობს ჩვენთვის არაკონტროლირებად ტერიტორიაზე, ხო? ანუ თვითონ მართვისფარი არის იქით, ასე ვთქვათ, აფხაზეთის მხარეს და რეზერვუარი, წყალსაცავი არის კაშხალი კონტროლირება ჩვენ მხარეს, ასე პირობითად რომ ვთქვათ. ეს გარკვეულ რისკებს ქმნის. სწორედ ისეთი პროექტები, როგორიც არის ნენსკრა, როგორიც არის დაუშვათ ხუდონი, ნამახვანი, ონი, შეავსებს აი ამ რისკს. იმიტომ რომ ესეც არის ისეთი პროექტები ენერგოდამოუკიდებლობის თვალსაზრისით ეს არის პროექტები, რომელსაც აქვს მაღალი კაშხლები, აქვს დიდი რეზერვუარები, სწორედ ეს იყო დაკვეთა მთავრობის და აი ამ ფორმით ეს ყალიბდება. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნიშანი, რითიც არის განსაკუთრებული ნენსკრა, არის ის, რომ ეს პროექტია კერძო ინვესტორს ეძლება დროებით სარგებლობაში, ასე ვთქვათ, 25 წლის მერე უფასოდ ის უბრუნდება საქართველოს მოსახლეობას და აქედან გამომდინარეც არის მომავალი თაობებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ნუ დღესდღეობით მიმდინარეობს გეგმის მიხედვით რა გრაფიკით დაუმტკიცა მთავრობამ პროექტს და ინვესტორს მიდის ინვესტიცია, ბანკები მუშაობენ იმისთვის, რომ საბოლოო გადაწყვეტილება მიიღონ დაფინანსების შესახებ, იმიტომ რომ დაფინანსება ორი ნაწილისგან შედგება, თვითონ კეივოტერი ჩვენი კორეელი პარტნიორი რა თანხასაც დევს 300 მილიონამდე და ამის იქით 700 მილიონი და ცოტა მეტი ბანკების მიერიდება. ეს არ არის მარტივი პროცესი. რა დრო დაჭირდება დაახლოებით აი ამ გეგმის მიხედვით ეხლა მიმდინარეობს წინა სამშენებლო სამუშაოები, თქვენ რო გადახედოთ იქ არსებულ სიტუაციას, მოსამზადებელი, მაგრამ ნუ თვალით ჩანს, რომ მშენებლობა დაწყებული არის, მაგრამ ძირითადი ნაწილი უფრო აქტიური მშენებლობის დაიწყება გაისად გაზაფხულზე. მანამდე ყველა პროცედურული საკითხი ჩამთავრდება. მათ შორის ახლა ხან ჩატარდა საჯარო განხილვა გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშის, რომ ეს ძალიან სენსიტიური თემაა, მაგრამ ეს ისეთ საკითხია, რომელსაც ძალიან დიდი დრო ეთმობა, როგორც ბანკებიდან, ასევე ინვესტორისგან და ჩვენგანაც და ჩვენ ვფიქრობთ, რომ სრულყოფილი პროექტი გამოვა. დიდი მადლობა ქალბატონათია, სამწუხაროდ მეტით არ გვაქვს სხვა თემებზეც უნდა ვისაუბროთ, არნაკლებ მნიშვნელოვანზე. ნათია თურნოვა იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. განვაგრძობთ ეთერს ჩინეთის თემით განვაგრძობთ ისევ გამოშვება ჩინეთის ქალაქ სიანში, აბრეშუმის გზის მეორე ბიზნეს სამიტზე, რომელშიც საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატაც მონაწილეობდა. 81-მა სავაჭრო პალატამ ერთობლივი დეკლარაცია მიიღო. ნინო ჩიქოვანი სავაჭრო სამრეწველო პალატის ხელმძღვანელი გვერდება პირდაპირ ეთერში. შევადგენ მშვიდობის ქალბატონ ნინო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში ერთობლივ დეკლარაციაზე რომ გითხრათ, იდეაში რას მოგცემს ეს საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატას. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. აბრეშუმის გზის საერთაშორისო სავაჭრო პალატა დაფუძნდა 2 წლის წინ, არასრული 2 წლის წინ და უკვე 91 ქვეყნის კომპანია სავაჭრო პალატები არიან გაერთიანებული. ეს წარმოადგენს კერძო სექტორისთვის პლატფორმას, რომელიც მოიაზრება ერთი გზა ერთი სარტყლის ინიციატივის ფარგლებში. აბრეშუმის გზის საერთაშორისო ვაჭრობის პალატას გააჩნია სხვადასხვა მიმართულებები კერძო სექტორის ურთიერთთანამშრომლობის და ურთიერთკოოპერაციის გაღრმავების და გააქტიურების მიზნით აბრეშუმის გზის ქვეყნებს შორის. მათ შორის არის ისეთი სერვისები და ისეთი მიმართულებები, როგორიც არის ელექტრონული ვაჭრობა, როგორიც არის სალიზინგო მომსახურება, რომელიც ახალი პროექტია აბრეშუმის გზის პალატის, ასევე არის საინვესტიციო პლატფორმა, სადაც საინვესტიციო წინადადებები განთავსდება და შესაძლებლობა ექნება ორივე მხარეს, პოტენციურ ინვესტორსაც და პროექტის ავტორსაც ერთმანეთთან დაკავშირებით. არის ექსპერტული
მომსახურებები. ეს ყველაფერი ელექტრონულ არის როგორც ელექტრონულ ფორმატში, ასევე მსგავსი ტიპის სამიტები, რომელიც ყოველწლიურად ხორციელდება და ასევე პარალელურად ხორციელდება სხვადასხვა კონფერენციები და სამუშაო შეხვედრები ამ თემატიკაზე და ეს ყველაფერი იძლევა საშუალებას როგორც საქართველოსთვის, ასევე სხვა ქვეყნებისთვის დაამყაროს სავაჭრო ეკონომიკური პარტნიორული ურთიერთობა, არა მხოლოდ სავაჭრო სამრეწველო პალატების დონეზე, რომელიც ძირითადი მედიატორები არიან ამ ქვეყნების კერძო სექტორებს შორის, არამედ უშუალოდ კომპანიების დონეზეც. ამ სამიტს ესწრებოდა 200-ზე მეტი დელეგატი სხვადასხვა ქვეყნებიდან, იყვნენ წარმომადგენელი ბიზნეს ლიდერები და დიდი კომპანიების და დიდი ორგანიზაციების წარმომადგენლები და ამ სამიტზე თქვა მარტივია კომუნიკაცია, მაგრამ აი როდესაც სამიტი მთავრდება, შემდეგ როგორ მიმდინარეობს ეს კომუნიკაცია, რა წყაროები და არხები გვეხმარება იმაში, რომ ეს იყოს მაქსიმალურად პროდუქტიული, თქვა, ერთი ან მეორე ან 10 მხარისთვის. საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატა არის აბრეშუმის გზის პალატის წევრი და ამასთან ერთად ჩვენ გვაქვს ვიცე-პრეზიდენტის სტატუსი, ძალიან მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს მათთან. ძირითადი პარტნიორია საქართველოს პალატა აბრეშუმის გზის საერთაშორისო პალატის საქართველოში. ის სერვისები, რომლებსაც გვთავაზობს და მაქსიმალურად ბენეფიტი რომ გამოვიყენოთ ჩვენი კომპანიებისთვის, საქართველოს სავაჭრო პალატა გეგმავს ელექტრონულ პლატფორმაზე, ეგრეთ წოდებულ e-silk road-ზე, რომელიც გააჩნია აბრეშუმის გზის პალატას, ქართული პროდუქციის განთავსებას, ასევე სალიზინგო მომსახურების შეთავაზებას ჩვენი ქართული კომპანიებისთვის, რის თაობაზეც ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ, ჩამოვა სამუშაო ჯგუფი შემდეგ თვეში და ასევე იგეგმება ნოემბერში საქართველოს მთავრობის მიერ ორგანიზებულ აბრეშუმის გზის ფორუმზე ამ პალატის თავმჯდომარის ხელმძღვანელობით დიდი ბიზნეს დელეგაციის ჩამოსვლა, რაც ამ ვიზიტის შედეგია. დიახ, კი ბატონო, კიდევ ერთი თემა მინდა რომ სატელევიზიო ერთად მოგცეს საშუალება რომ გამოეხმაუროთ. ბერლინში აფხაზეთის დე-ფაქტო რესპუბლიკის ეგრეთ წოდებული სავაჭრო სამრეწველო პალატის წარმომადგენლობის გახსნას თქვენ გამოეხმაუროთ განცხადებით უკვე ამასთან დაკავშირებით. იქ საუბარია რომ ის არის რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაციის წევრი. მათ შორის ეგრეთ წოდებული სავაჭრო სამრეწველო პალატა, რომელიც დე-ფაქტო აფხაზეთმა გახსნა. დიახ, მადლობა რომ საშუალება მომეცით ამ თემაზე კომენტარის გაკეთების. ეს ინფორმაცია გავრცელდა დე-ფაქტო ეგრეთ წოდებული აფხაზეთის სავაჭრო სამრეწველო პალატის ვებგვერდის მეშვეობით, თუმცა ინფორმაცია რამდენად შეესაბამება სინამდვილეს, ეს არის კითხვის ნიშნის ქვეშ, ვინაიდან ეს იყო კერძო ინიციატივა, კერძო პირის და არ არის დაფუძნებული იურიდიული ფორმით სავაჭრო სამრეწველო პალატის წარმომადგენლობა. ზოგადად, როდესაც არსდება პალატების წარმომადგენლობა, ეს ხდება ორი ქვეყნის ეროვნული პალატების ურთიერთშეთანხმების მემორანდუმის და ხელშეკრულების საფუძველზე. მსგავს ფაქტს ადგილი არ ქონია, ჩვენი პარტნიორები გერმანიაში არანაირად არ იყვნენ ჩართულები, ეს არის ერთი კერძო პირის ინიციატივა, ჩვენი წარმომადგენელი გერმანიაში დაუკავშირდა როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ერთად, ანუ ერთობლივ ნაბიჯებს გადავდგამთ იმ მიმართულებით, რომ აღიკვეთოს მსგავსი პრეცედენტი. თუმცა ვიმეორებ, რომ იურიდიული ფორმით პალატის დაფუძნება არ მომხდარა წარმომადგენლობის. დიდი მადლობა ნინო ჩიკოვანს, რომელიც საქმის კურსის სტუმარი იყო და საინტერესო თემებზე ვისაუბრეთ. საქმის კურსის გამოშვება დღეს ამით დასრულებულია 22 საათს და 45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს დროებით. მადლობა რომ გვიყურეთ.